მე სერიოზულად გეუბნებით, აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური პარტიიდან საქართველოში არიან წარმომადგენლები სახალხო კრებაში. ყველა გამონაკლისის გარდა. და ჯერ კიდევ ამას ბევრი მათგანი გვთხოვს სხვათა შორის, რომ არ დავასახელოთ მათი სახელები, გვარები, იმიტომ რომ ანგარიშს უწევენ თავიანთ პოლიტიკურ ძალას და ელოდებიან იმ ძალების მხრიდან გადაწყვეტილების მიღებას 21-ში, მაგრამ ასევე ამბობენ, რომ თუ 21-ში ეს პოლიტიკური ძალები არ დადგება საკუთარი ხალხის გვერდით, ბურჯანაძის გვერდით კი არა, ან ვინმეს გვერდით კი არა, საკუთარი ხალხის გვერდით, ისინი ხმამაღლა გააკეთებენ 21-ში უკვე ამ განცხადებას. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. მინდა კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელს შევახსენო, რომ 21 მაისს 3 საათზე თავისუფლების მოედანზე თბილისში და ერას მოედანზე ბათუმში ველოდებით სრულიად საქართველოს, ჩვენ გავიმარჯვებთ და ჩვენი ქვეყანა აუცილებლად უკეთესი გახდება. მადლობთ.